In a couple of months, I'm sure you will sign the agreement with the European Union, according to which you will have the freedom of movement of goods, of services, and of capital. We're working hard now so that soon after that, you can have the fourth freedom, the freedom of movement of people. We can be together. We shall be together. Different and together in our differences, united, because this is what our common desire is. Long live European Georgia. Михария ро თქვენთან ერთად ვარ, მიხარია რომ ასეთი კარგი დღეა და კიდევ ერთხელ ძალიან მიყვარხართ და ვიცით რომ ჩვენ ერთად ყველა გავიმარჯვებ. გაიხარებ. ლაშა სათხა. ბატონ პრეზიდენტ შეგიძლიათ მაიკა მისცეთ ჩვენ ვირჩევთ ევროპის ფთხოვა. I like my toes down on one side. You can hear it in my accent when I talk. I'm an English man in New York. See me walking down Fifth Avenue, walking cane at my side. Ევროპაში და მეუბნებიან რომ ანუ ძალიან თავისუფლება პიროვნული და მინდა რომ აქაც ესე იყოს და რაღაც განსხვავებული აზრის გამო არ იქოლებოდეს ხალხი და ანუ ჩემი აზრით თავით ამ ბედნიერი იქნებოდი საქართველოშიც რო იყოს და ამიტომ მოვედი აქ. ევროპა არის ჩემთვის ადამიანის საზღვრების გარეშე, ეს არის თავისუფლება, მშვიდობა, ეს არის არა ყველანაირ ძალადობას, ყველანაირ ჩაგვრას, ყველანაირ აგრესიაზე. ამიტომ რა თქმა უნდა, ბუნებრივია, მინდა იქ სადაც არის მშვიდობა, სადაც ადამიანები თავარი ღირებულება, სადაც თავრობა არ ძალადობს, სადაც ომი არ ენატრებოდ. პირველ რიგში არის ადამიანის უფლებები, კეთილდღეობა, თავისუფლება, სამართლიანობა და ყველაფერი, რაც დაკავშირებულია ღირსებასთან. აი ესაა ჩვენთვის ევროპა. მე ვიმეორებ, რომ ეს ჩვენთვის უცხო არ არის, იმიტომ რომ ჩვენ გარკვეული მიზეზთა გამო სხვა გზით წავედით, არა ჩვენგან გამომდინარე ჩვენი სურვილი და გამომდინარე, არამედ ეს იყო იძულება, ეს იყო ისტორიული იძულება. მაგრამ ჩვენ ეხლა უნდა დავრუნდეთ ისე ვიქ სადაც არ ჩვენია. შემოვერთით დღევანდელ აქციას, იმიტომ რომ ხედავთ უკვე საფრთხეს ამ ბოლო დროს ისეთ ძალები გამოჩნდნენ, რომლებიც PR-ს და პრომოუშენს უწევენ რუსეთს. პირდაპირ არ იძახიან ამას, მაგრამ დაფარულად სამწუხაროდ ბევრი ადამიანი თყუდება, როგორც ხედავთ და დავინახეთ. მქონდათ მათ უკვე შეკრებები, კიდევაც აპირებენ და სწორედ იმიტომ, რომ ასეთი ხალხი არ მომრავლდნენ, უბრალოდ ისეთი ადამიანები, ვისაც არ აქვს განათლება და არ იციან რა არის ევროპა, გაიგონ მსგავსი აქციებით. მივაწუნოთ ხმა, რომ ევროპა არის თავისუფლება და ევროპა ყოველთვის ჯობდა თავისი თავისუფლებით იგივე ყოფილ საბჭოთა კავშირის სივრცეს და არანაირი ერთობა და არანაირი კავშირი ჩვენ რუსეთთან ხერს არ